მოგესალმებით მეგობრებო. კორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს დღევანდელი სხდომა. მადლობა რომ მოგზანდით, რამდენიმე მათ შორის ინციატ არის, მაგრამ არის ასევე ტექნიკური საკითხები, რომელიც გვაქვს გადასაწყვეტი. რაც შეეხება ახალ საგანძო ინიციატივებს, პირველ საკითხი გახლავთ ეროვნული სივრცითი მონაცემის ინფრასტრუქტურის შესახებ კანონის პროექტი. Აღნიშნულ კანონ პროექტზე წამყვან კომიტეტად გთავაზობთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტს, სავალდებულო კომიტეტებად დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტს და რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტს. Მადლობა, გადაეცემა შესაბამის კომიტეტებს. მესამე საკითხი ანდრიევის შეტანის შესახებ პროექტი. ნარჩენების მართვის კოდექსზე წამყვან კომიტეტად გთავაზობთ გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტს, ხოლო სავალდებულო კომიტეტად რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტს. Მადლობა, გადაეცემა შესაბამის კომიტეტებს. Უკაცრავად შეიძლება სივრცით მოწყვასთან დაკავშირებით გარემოსთან დაკავშირებული საკითხები არ არის შეგნით? Ара. პირველ ინიციატივას გულისხმობთ. Ეს ეხება სივრცითი მონაცემების ინფრასტრუქტურას და საჯარო რეესტრის უფლებამოსილებას. სხვათა შორის ძალიან საინტერესო და კარგი ინიციატივა. თემატურად შეიძლება ფარავდეს უკლებლივ ყველა კომიტეტის შინაარსობრივად, უბრალოდ კანონპროექტის განხილვის შეიძლება არ იყოს აუცილებელი ყველა კომიტეტს, რომ უკლებლივ ყველა კომიტეტისთვის შეიძლება საინტერესო იყოს და ძალიან კარგი ინიციატივა, ისეთი რომელიც რა ვიცი, აი აბსოლუტურად ახალ შესაძლებლობებს გააჩენს ქვეყნისთვის ყველა მიმართულებით პირდაპირ შემიძლია თქვა, იმიტომ რომ ეს არის ტექნოლოგიების საუკეთესო საშუალება, აი ტექნოლოგიების გზით ყველა მიმართულებით. მადლობა, შემდეგ გახლავთ დღესაც მეოთხე შესახებ კანონში ცვლილების შეთანხმებაზე. აღნიშნულ პაკეტზე წამყვან კომიტეტად გთავაზობთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს, სავალდებულო კომიტეტებად იურიდიულ საკითხთა და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტებს. Მადლობა. Შემდეგი გახლავთ მეექვსე საკითხი ელექტრონული კომერციის შესახებ კანონის პროექტი. მეექვსე, მეშვიდე და მერვე საკითხები ეს. აღნიშნულ საკანონმდებლო პაკეტზე წამყვან კომიტეტად გობრივი ეკონომიკის კომიტეტს, ხოლო სავალდებულო კომიტეტებად იურიდიულ საკითხთა კომიტეტს, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტს. Მადლობა. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ახალი კანონის პროექტია, მათ შორის გახლავთ ასოციაციების შეთანხმებიდან გამომდინარე პროექტი. Რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, განსაკუთრებული არის პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის ასოციაცია, სამოქალაქო ავიაციის ვეტერანთა ფრინავთა პროფკავშირი ორგანიზაცია, წარმოადგენს საკანონმდებლო წინანდების განხილვის ვადის 29 გაგრძელების შესახებ, თხოვთ ხელის აწევით მხარი დაუჭიროთ, მადლობთ. ინფორმაციისთვის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის მიერ წარმოადგენილი კომიტეტის ხდომის გადაწყვეტილება 23 დეკემბრის ხდომის, რომელიც ეხება თემატური მოკლე ჯგუფის დანიშნვას თემაზე დაბალი ემისიანი მობილობის გამოწვევები და საქართველოში. ასევე ინფორმაციისთვის თავდაცვის უშრობის კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი ბესმიერ წარმოდგენილი ანგარიში მიმდინარე წლის 18-21 ნოემბერს მადრიდში ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში მონაწილეობასთან დაკავშირებით. მეოთხე საკითხი გახლავთ პრეზიდენტის წარდგინება საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თანამდებობაზე ასარჩევად და ნანული ბებიას კანდიდატურის წარდგენის შესახებ. ეს გადაეცემა კომიტეტს. შემდგომ განსახილულად მეხუთე საკითხად საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ერთი წევრის თანამდებობაზე ასარჩევად თარუსუდან ქურდიანის კანდიდატურების წარდგენის შესახებ, ესეც იურიდიკეს. ინფორმაციისთვის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციის მოწერილი საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო შეთანხმების 2022 წლის 20 დეკემბრიდან ძალაში შესვლის შესახებ. და ბოლო საკითხი გახლავთ ხაზინადაცა საბჭოს გადაწყვეტილება ნომერი 273, რომელიც ეხება შემდეგ საკითხს. ჩვენ თქვენი ცითო დეპუტატებს გაცდენის შემთხვევაში ეკვითებათ ხელფასიდან თანხა, თუკი ისინი აცდენენ არასაპატიო მიზეზით სხდომებს თუ სხვადასხვა საპარლამენტო ღონისძიებას. მიმდინარე წელს დაახლოებით 80,000 ლარი დაგროვდა, ასე ვთქვათ, აი ამ ჯარი. საინტერესოა, რომ ამ 80,000 ლარიდან 77% არის ოპოზიციის დეპუტატებზე მოდის, სადღაც 60,000 ლარი. საბჭოს მიმართეთ და საბჭო მიმჯელა, რომ ეს თანხა ჩვენ გამოვიმოქმედებისთვის და სწორედ ეს გადაწყვეტილება ხაზინათა საბჭომაც მიიღო და ბიუროს ვთხოვთ, რომ დავამტკიცოთ იმისთვის, რომ ეს ამ თანხით გარკვეული
საქველმოქმედო ღონისძიებით სხვადასხვა ჯგუფებისთვის. გთხოვთ ხელისაწერით დავამტკიცოთ ეს. Გმადლობთ. Სხვა საკითხები თუ არ არის, ახალ წამდე ჩვენ არ გვექნება ბიუროს ხდომა, ყოველ შემთხვევაში არ ჩანჯეს რაიმე საკითხი. Amitom, bednier ახალწელს, დამდეგ შობას. Და მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბიუროს წევრებს, მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობისთვის. Ფიქრობ, რომ ბიურომ წარმატებით გაართვა საორგანიზაციო საკითხების გადაწყვეტას და 2023 წელი მინდა გისურვოთ ყველას. Სხვა საკითხები თუ არ არის, ამით დღევანდელ.